რაც შეეხება პარლამენტთან არსებულ ვითარებას, ვეტოს დაძლევისას იყო ხმაური და გარკვეული დაპირისპირების მცდელობა, თუმცა როგორც ჩვენი ჟურნალისტები გვეუბნებიან, ადგილზე ახლა არის სიმშვიდე, პოლიციელებიც ნაკლებად არიან, თუმცა უფრო დაზუსტებით რა ხდება რუსთაველის გამზირზე, ამ ინფორმაციას მოგვესწრებს მეგინ არსავიძე, მეგი პირდაპირ ეთერში ხარ. ამწუთებში აქციის მონაწილეები უსმენენ სიტყვით გამომცხლებს, რომლებიც სცენაზე გამოდიან, ცოტა ხნის წინ არყოფ ადამიანებს მიმართა ვიდეო მიმართვით სალომე ზურაბიშვილმა. მანამდე კი აქციაზე სცენაზე იყვნენ გამოსულები რადიკალური ოპოზიციის წარმომადგენლები, მათ ხელისუფლების ცვლილებაზე ისაუბრეს და სწორედ არყოფ ადამიანებს მიმართეს. აქციის მონაწილეები ახლა იმყოფებიან რუსთაველის გამზირზე, თუმცა მთელი დღის განმავლობაში ისინი იმყოფებოდნენ პარლამენტის უკანა შესასვლელთან. მათი სურვილი იყო, რომ საკანონმდებლო ორგანოში არ დაეძლიათ სალომე ზურაბიშვილის ვეტო. მთელი დღის განმავლობაში აპროტესტებდნენ ამ კანონს, რომლის მიზანიც არის გამჭვირვალობა, ფირესების გამჭვირვალობა და აქციის მონაწილეების პროტესტი გამწვავდა მას შემდეგ, რაც პარლამენტმა ზურაბიშვილის ვეტო დაძლია. აქციის მონაწილეები დაჩნენ პარლამენტის უკანა შესასვლელთან და 9 აპრილის ქუჩაზე, ვიდრე იქ იმყოფებოდნენ სამართალდამცველები, მას შემდეგ, რაც პოლიციამ ტერიტორია დატოვა, აქციის მონაწილეებმა გადმოინაცვლეს პარლამენტის შენობის წინ. ჩვენ დღეს არაერთხელ დავინტერესდით, როგორც აქ მყოფი ადამიანების მოსაზრებით ამ კანონთან დაკავშირებით, ასევე იმ ოპოზიციის წარმომადგენლების აზრით, რომლებიც აქ იმყოფებოდნენ, თუ რა არის ამ დოკუმენტში. რუსული არ მოსწონს, თუმცა კონკრეტული არგუმენტი და პასუხი მათგან ისევ ვერ მივიღეთ. რა შეეხება გამჭვირვალობის კანონთან დაკავშირებით მას განცხადებებს, მის მეტის განცხადებებს და ისეთ საკითხებს, რომლებსაც დოკუმენტში საუბარი საერთოდ არ არის. აქციის მონაწილეების ნაწილის დამოკიდებულება ტელეკომპანია იმედის მიმართ უზრუნველია და ცდილობენ, რომ ჩვენ პირდაპირ ჩართვით, რომ შევისწავლოთ ახლა ხელი, როგორც უკვე ვითხარით, ამ წუთებში აქცია პარლამენტ